თაკო ხელაიას ნამდვილად ძალიან გაუმართლა, იმიტომ რომ წავიდა ესთეტიკური მედიცინის ცენტრ ლაბელ მედიკალში, რომლის ფილიალიც საბურთალოზე, საბურთალოს ქუჩის 41 ნომერში მდებარეობს და ხშირად ანებივრებს ხოლმე ლაბელ მედიკალი ჩვენ გამარჯვებულებს გათამაშებაში სხვადასხვა მასაჟით და პროცედურით, მაგალითად შვედური მასაჟით, რომელიც გულისხმობს ცხელი ქვებით თერაპიას, მშრალი მასაჟი ოთხ ხელში, ალბათ ორი ადამიანი გიკეთებს, ხო, რადგან ოთხი ხელია ბუნებრივია და ასე შემდეგ, შეფუთვებში მასაჟი, თაფლის მასაჟი და ასე შემდეგ. ყველა ეს პროცედურა და მასაჟი შეგიძლიათ ჩაიტაროთ ლაბელ მედიკალში და ვნახოთ თაკო ხელაიამ რომელი მასაჟი აარჩია, იმიტომ რომ ის ეწვია, როგორც უკვე ვთქვი, ლაბელ მედიკალს. დღეს ჩვენ ვესტუმრეთ საერთაშორისო ესთეტიკური მედიცინის ცენტრ ლაბელ მედიკალის საბურთალოს ფილიალს. მე ვიცი, რომ აქ განსაკუთრებული პროცედურები მელოდება და თუ რა პროცედურები იქნება ესენი, ამას გავარკვევ ეხლავე. ლაბელ მედიკალმა გადაწყვიტა, რომ დღეს თქვენ ჩაგიტარდეთ სტოუნ და სპა თერაპიები. უამრავ სხვადასხვა მომსახურებასთან ერთად ლაბელ მედიკალის საბურთალოს ფილიალი ქალბატონებს მასაჟის სხვადასხვა სახეობებსაც სთავაზობს. სასიამოვნო გარემო და სპეციალურად შერჩეული ფონური მუსიკა მასაჟისთვის განკუთვნილ ოთახში შესვლისთანავე საოცარ სიმშვიდეს მოგანიჭებთ. ჩვენ ძალიან ბევრი პროცედურები გვაქვს, მაგრამ თქვენ პირადად, თაკო, ჩაგიტარდებათ დღეს ორი სახის მასაჟი, ანუ სტოუნ თერაპია ჩაგიტარდებათ და ამავდროულად შოკოლადის მასაჟი ფილინგთან ერთად. თაკო, სანამ დავიწყებდით სტოუნ თერაპიას, ჩვენ სხეულს გავახურებთ, თბილი ზეთით, რომელიც აუცილებელია ამ პროცედურის დაწყებამდე. მასაჟის ეს სახეობა უშუალოდ მოდის ჩინეთიდან. ძალიან კარგია რელაქსისთვის და ძალიან კარგად ამშვიდებს სხეულს. ესეც აქვს ძალიან მოდუნებული კანი. უწყობს ხელს, რათა კარგად გამკვრივდეს. აგრეთვე ძალიან კარგია ხერხემლისთვის. თაკო, ეხლა მე შენ წაგიზობ შოკოლადს და ყავას ერთად. აცილებს იმ მკვდარ უჯრედებს, რაც არის ახლა შენ კანზე განლაგებული, რუჯის სახით, თან ატენიანებს. ცოტა ლაპარაკი გამიჭირდება, იმიტომ რომ მოდუნებულია ჩემი სხეულის თითქმის ყველა კუნთი, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ გადასარევი პროცედურაა. ნებისმიერ თქვენგანს ვურჩევ, რომ მოვიდეს ერთხელ მაინც ლაბელ მედიკალში და ჩაიტაროს ეს ჯადოსნური პროცედურა. ლაბელ მედიკალი აღჭურვილია ულტრათანამედროვე აპარატების უახლესი მოდელებით. გამოირჩევა მომსახურების ხარისხით, დაკომპლექტებულია პროფესიონალი კადრებით. კლინიკაში წარმატებით მუშაობენ ექიმი-დერმატოლოგები, რომლებიც რეგულარულად გადიან გადამზადების კურსებს. ექსკლუზიურად მხოლოდ ლაბელ მედიკალში შეგიძლიათ საკუთარ თავზე გამოსცადოთ შარფლაითის აპარატის ტექნოლოგიები, რომლებიც მსოფლიოს წამყვან ქვეყნებშია აპრობირებული. შარფლაითის აპარატი არის უახლეს ტექნოლოგიებზე დაფუძნებული, ის აკეთებს რამდენიმე პროცედურას, ეს არის თმის მოშორების პროცედურა, პიგმენტების კაპილარების მოცილება, გარდა ამისა ანტიცელულიტური პროცედურებიც არის, კანის გამკვრივება, გვაქვს ლაზერული პილინგი ფრაქციული მეთოდით. რაც შეეხება თმის მოშორების პროცედურას, გვაქვს სიახლე. ჩამოვიდა ისრაელიდან რუჯის თავი, რომლის მეშვეობითაც ხორციელდება თმის მოშორება უკვე ნებისმიერი ხარისხის რუჯზე. არის ძალიან ეფექტური და უმტკივნეულო. ლაბელ მედიკალის საბურთალოს ფილიალი ქალბატონებს თმის და ფრჩხილის მოვლის უახლეს ტექნოლოგიებთან ერთად სხვადასხვა ტიპის სალონურ მომსახურეობებსაც სთავაზობს. ლაბელ მედიკალში უსაფრთხო და კარგი რუჯის მიღება უახლესი ტექნოლოგიების სოლარიუმში შეგიძლიათ. თუ გსურთ, რომ ყოველდღიურად კარგად გამოიყურებოდეთ, ირგვლივ მყოფების ყურადღება და კომპლიმენტები დაიმსახუროთ, აუცილებლად ეწვიეთ საერთაშორისო ესთეტიკის ცენტრ ლაბელ მედიკალის ფილიალს, რომელიც საბურთალოს ქუჩის 41 ნომერში მდებარეობს.